საბრძნეო ფონდმა ზუგდიდის რაიონის სოფელ რუხში საავჭრო ცენტრის მშენებლობა დაასრულა და მისი ოპერირებისთვის მზადება დაიწყო. პროექტი, რომელშიც ფონდმა 15 მილიონ ლარამდე ინვესტიცია ჩადო, 2015 წლის სექტემბერში დაიწყო და 2016 წლის იანვარში დასრულდა. მშენებლობის პროცესში ობიექტზე 300 ადგილობრივი მაცხოვრებელი იყო დასაქმებული. ცენტრის გახსნის შემდეგ კი მუდმივად 1000-მდე სამუშაო ადგილი შეიქმნება. რა პერსპექტივას ქნის რუხის პროექტი და როგორ აისახება რეგიონის ეკონომიკურ განვითარებაზე? თემაზე ეკონომისტ მარია საბრძნეო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე ნათია თურნავა, ქალბატონ ნათია, მოგესალმებით. გამარჯობა. ქალბატონ ნათია, საბრძნეო ფონდმა კიდევ ერთი პროექტი დაასრულა, რომელშიც სოლიდური თანხა ჩადო და საკმაოდ შთამბეჭდავია თავისი მოცულობით. პირველ რიგში მოკლედ რომ აღწეროთ მაყურებელს რა დაჯდა და რას წარმოადგენს აღნიშნული პროექტი. მოგახსენებთ, ეს პროექტი არის მულტიფუნქციური, მაგრამ ძირითადად სავაჭრო პროფილის ცენტრი. მისი მთლიანი ღირებულება დაახლოებით 15 მილიონი ლარი არის და მისი მშენებლობა საპარტნიორო ფონდმა განახორციელა დაიწყო ოქტომბერში გასული წლის და დაასრულა 4 თვეში, როგორც ეს იყო გათვალისწინებული კონტრაქტით. მშენებლობა, მიუხედავად თავისი მოკლე ვადისა, მიმდინარეობდა ძალიან მაღალი ევროპული სტანდარტის დაცვით, იმ სტანდარტის, რომელიც ზოგადად გათვალისწინებული ევროპაში ასეთი ტიპის ობიექტებისთვის. დღესდღეობით არის სრულად აღჭურვილი 10 შენობა, რომელთა საერთო ფართიც არის 10000 კვადრატული მეტრი, რომელიც აღჭურვილი არის ნათობა კონდიცირების, ვენტილაციის და სხვა აუცილებელი სისტემებით და პრინციპში მზამდგომარეობაში ბარდება მოიჯარე კომპანიებს. ამოცანა ჩვენი იყო შეგექნა ეს ახალი, ასე ვთქვათ, კომერციული მიზიდულობის ობიექტი სამეგრელოს რეგიონში, რომელიც არის ძალიან პერსპექტიული შემდგომი ბიზნეს აქტივობის განვითარებისთვის, განსაკუთრებით მცირე ბიზნესისთვის, ვაჭრობისთვის და ეს ინტერესი, რომელსაც ჩვენ ვარაუდობდით, დადასტურდა კიდევაც შემხვედრი ინტერესით, რომელიც გამოხატეს ბევრმა ქსელურმა ბრენდებმა. ქალბატონ ნათია, როგორც თავად აღნიშნეთ, რუხის პროექტი საკმაოდ მასშტაბურია და არამხოლოდ რეგიონში, არამედ დედაქალაქში არის ებული მსგავსი ობიექტების დონეზეც კი. თუ გავითვალისწინებთ რეგიონში მოსახლეობის საკმაოდ დაბალ შემოსავლებსა და მსხვილუნარიანობას, რამდენად მოსალოდნელია რომ ეს პროექტი ეკონომიკურად მომგებიანი იყოს და რა პერიოდში ელოდებით ჩადებული 15 მილიონის ამოღებას? პროექტი იქნება კომერციულად მიმზიდველი, თუმცა შეიძლება უგებავს გარკვეული პერიოდი დასჭირდეს, მაგრამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ კომერციული ნაწილი, თუმცა ესე ვამბობ, რომ კომერციულადაც მიმზიდველი პროექტია, არამედ ის სოციალური და ეკონომიკური შედეგები, რომელსაც ეს პროექტი მოუტანს რეგიონს. რეგიონში სხვადასხვა მსხვილუნარიანობის ჯგუფები არსებობს, ისევე როგორც თელ საქართველოში და ჩვენი ძირითადი პროფილი ამ ობიექტის არის გათვლილი საშუალო შემოსავლის ქონა მოსახლეობაზე, იმიტომ რომ იქ იქნება სხვადასხვა მომხარებელთა ნიშისთვის წარმოდგენილი ობიექტები, დაწყებული, ასე ვთქვათ, ისეთ ბრენდირებული და ცნობილი ბრენდებით, როგორიც არის გორგია, როგორიც არის სააგა, როგორიც არის თეგეტა მოტორსი, კოკა-კოლა, ბოთლერ ჯორჯია, დამთავრებული ადგილობრივი მცირე მოვაჭრეებით, მცირე მეწარმეებით, არაბრენდირებული ობიექტებით და სხვადასხვა კატეგორიის მომხარებლისთვის იქნება იქ შესაფერისი საქონელი. ქალბატონათია, გავრცელებული ინფორმაციით რუხის სავაჭრო ცენტრი გაზაფხულზე უნდა ამოქმედოს დეს და მოიჯარები პირველი 3 წლის განმავლობაში ისარგებლებენ შეღავათიანი ტარიფებით. რას გულისხმობს ეს შეღავათი? ანუ რამდენად არის ინტერესი კომპანიების მხრიდან და რამდენად დაიტვირთება თქვენს აზრით გაზაფხულისთვის აღნიშნული ცენტრი? მოგახსენებთ, ცენტრის დღევანდელ სტატუსს, შენებლობა დასრულებულია, მიმდინარეობს სისტემების ტესტირება და მინდა გითხრათ, რომ 99% ობიექტების უკვე არის გაიჯარებული, იმიტომ რომ ძალიან მაღალი ინტერესი გამოითქვა სხვადასხვა კომერციული კომპანიის მხრიდან. რიგი კომპანიების ოპერირებას დაიწყეს უკვე 2-3 კვირაში. უფრო მსხვილ კომპანიებს შეიძლება დასჭირდეთ გარკვეული დრო, თვე-თვე ნახევარი, იმისთვის რომ აღჭურვონ თავისი ფართები დანადგარებით, დახლებით, მაცივრებით შემოიტანონ სასაქონლო მარაგი. ჩვენ ვარაუდობთ, რომ საშუალოდ მარტის პირველ ნახევარში ეს ობიექტი თითქმის სრულად იქნება დატვირთული და დაიწყებს ოპერირებას. რაც შეეხება შეღავათიან ტარიფს პირველი 3 წლის განმავლობაში, თუ შეგიძლიათ აღნიშნული ინფორმაციის დადასტურება? ჩვენ გავითვალისწინეთ ის მომენტი, რომ ეს არის ახალი ობიექტი და საწყის ეტაპზე იმისთვის, რომ გაგვეხადა ის უფრო მიმზიდველი, ჩვენ დავაწესეთ შეღავათიანი იჯარის გადასახადი. ეს არის 1 ლარი კვადრატულ მეტრზე თვეში, რომელთაც ისარგებლებენ კომპანიები პირველი 3 წლის განმავლობაში, ხოლო შემდეგ, როდესაც ეს ობიექტი უკვე გავა ჩვეულებრივ კომერციულ რეჟიმზე გადავა, ეს იქნება საბაზრო, ასე ვთქვათ, ტარიფი. და ქალბატონ ნათია, თუ შეგიძლიათ უკვე დაასახელოთ, რომელი კომპანიები გამოხატავენ ინტერესს და რამდენად გრძელვადიანია მათი გეგმები, თქვენ გარკვეული კომპანიები კი დაასახელეთ, მაგრამ რაც შეეხება მათ გეგმებს?
Ho, მე უკვე მოგახსენეთ რამოდენიმე კომპანია, არავინ მინდა გამორჩეს. Ანუ Tegeta Motorsi, რომელსთანაც უკვე დადებულია კონტრაქტი და ის ოპერაციებს ორ პირაში დაიწყებს, Coca-Cola Bottlers Georgia, რომელიც რამოდენიმე თავისი ბრენდული საქონლით იქნება წარმოდგენილი და მასთან სრულდება მოლაპარაკებები. Ეს არის Saga, ეს არის Gorgia, რომელმაც აიღო 1000 კვადრატული მეტრის დიდი პავილიონი და შოურუმი ექნება. Ეს არის რამოდენიმე ქსელური ბრენდული ჰიპერმარკეტი, რომელთანაც მიდის მოლაპარაკება და ალბათ კვირაში დასრულდება, მე ჯერ არ მინდა გაუსწრო მოვლენებს. Ეს არის VTB ბანკი, ეს არის საქართველოს ფოსტა. Ანუ არ არის მხოლოდ სავაჭრო ობიექტები და არის ასევე ფინანსური დაცემა. Მართალი ვიძანდებით, ამიტომაც თვითონ სახელწოდება არის მულტიფუნქციური ცენტრი, რა თქმა უნდა ვაჭრობის ობიექტები იქ დომინირებენ, მაგრამ არის მომსახურების ობიექტები, როგორც უკვე მოგახსენეთ, არის საფინანსო, საბანკო მომსახურება, მანდვე იქნება და გაიხსნება იუსტიციის საზოგადოებრივი ცენტრი. Da, რამოდენიმე სხვა საინტერესო ობიექტი. Ანუ სხვადასხვა ტიპის მომსახურება დახდება იქ მისულ მოხმარებელს. Რა შეეხება ტურისტულ კომპანიებს, ტურისტული კომპანიები ან მაგალითად სასტუმროები თუ იქნებიან წარმოდგენილი? Ამ ეტაპზე სასტუმროებიდან და ტურისტული კომპანიებიდან ის არ გამოთქმულა სურვილი, თუმცა ჩვენ ვავითარებთ ამ ცენტრს, ჩვენ გვაქვს კიდე სარეზერვო ტერიტორიები ირგვლივ და საჭიროების შემთხვევაში შევძლებთ გავაფართოვოთ. ასევე მოგახსენებთ, რომ იქვე ძალიან ახლოს შენდება ძალიან დიდი სამედიცინო ცენტრი, რომელიც ასევე გააძლიერებს აი ამ ობიექტის კომერციულ მიზიდულობას. ამ კომპლექსში სასტუმროც არის გათვალისწინებული და მე ვფიქრობ, რომ არამხოლოდ რეგიონისთვის, მთელი საქართველოსთვის საინტერესო სავაჭრო ობიექტი იქნება. ხალდრონათია, რუხის პროექტი საპარტნიორო ფონდის პირველი კომერციული პროფილის ობიექტია. ძირითადად კი ფონდის სტრატეგიული მნიშვნელობის მქონე ობიექტებსა და ინფრასტრუქტურაში დებს თანხებს, როგორიცაა მაგალითად ენერგეტიკა, სასტუმროები, სოფლის მეურნეობა. რატომ გადაწყვიტეთ ასეთ ტიპის ობიექტის დაფინანსება და რა ეკონომიკური და სტრატეგიული საფუძველი აქვს ამ იდეას, როდის აპირებთ რუხი მოლის მართვიდან გასვლას? მცირედ კორექტირებას შევიტან, საპარტნიორო ფონდი მხოლოდ კომერციულად გრად ობიექტებში დებს ინვესტიციას, იმიტომ რომ ეს ინვესტიცია, ეს არ არის სუბსიდია, მაგრამ თქვენ მართალი ვიზანდებით, სავაჭრო პროფილის ობიექტი ეს ჩვენთვის პირველი არის და ფიქრობთ, რომ იქნება წარმატებული. სტრატეგიულია გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ჩვენი სამეთვალყურეო საბჭოსთვის, მთავრობისთვის, რომ სამეგრელოს რეგიონი განვითარდეს, ჰარმონიულად განვითარდეს, მიეცეს ბიძგი იქ მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას, აქტივობას და აქედან გამომდინარე ნამდვილად სტრატეგიული მიმართულება და სტრატეგიული პროექტია, რომელსაც ჩვენ დიდი ძალისხმევა დავახარჯეთ. რა შეეხება მართვიდან გასვლას, როდის გეკმავთ? ჩვენ ზოგადად ვთქვით, რომ არ ვიყოთ ძალიან ხანგრძლივი დროით ჩვენს პროექტებში და შევქმნათ ისეთი პირობები, როდესაც ობიექტის განკერძოება ხდება. იმიტომ რომ ზოგადად ფონდის ამოცანა არ არის, რომ კონკურენციაში შედიოდეს კერძო ბიზნესებთან და არ იყოს იქ, სადაც კერძო ბიზნესად შეუძლია, რომ მომგებიანად გაართვას თავი ამოცანას. საწყის ეტაპზე ჩვენ ვფიქრობთ, პირველი 2-3 წელი ალბათ უპრიანია, რომ სახელმწიფომ დაიტოვოს საკმართვის სადავეები, ხოლო შემდგომში, როდესაც ეს ობიექტი ჩვეულებრივ კომერციულ ობიექტად იქცევა და უკვე გავა სერიოზულ მოგებებზე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ იქ კერძო პარტნიორი შემოვიყვანოთ და ან ნაწილობრივ, ან სრულად განვაკერძოთ. ხალხანთია, როგორ ფიქრობთ, აღნიშნული პროექტი სავარაუდოდ რა თანხებს შეიტანს ადგილობრივ ბიუჯეტში სამაუწყებლოდ? ეხლა მე ზუსტ ციფრს ვერ დაგისახელებთ, მაგრამ ზოგადად ვაჭრობა ეს არის მაღალმარჟიანი საქმიანობა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ საკმაოდ სერიოზული შენატანი იქნება ადგილობრივ ბიუჯეტში. ძალიან დიდი მადლობა. ნათია თურნავა საპარტნიორო ფონდის დირექტორის მოადგილე იყო.